ელენე, იცი რა მაინტერესებს? შენი აზრით პირველი ქათამი გაჩნდა თუ კვერცხი? მართალი ხარ? შენ სწორი პასუხი გამიცი. ეხლა და სიფსიპის რომელი გემო გაინტერესებს? შოკოლადი, მარწყვე, ორცხობილო თუ ვანილი? მარწყვე. მარწყვე. გაგისინჯავს სიფსიპი? არა. აი რო გასინჯავ ვიდეოს დაგვიწერე აუცილებლად როგორ მოგეწონება. მადლობა. არაფრის. ჯობა. შენი სახელი? ქეთევანი. ქეთევან, შენი აზრით გველი ცხოველია თუ კუდი? ცხოველი. ქვეწარმავალი. მართალი ხარ და ამოირჩიე სიფსიპის რომელი გემო გეჩვენია, შოკოლადი, ვანილი თუ ორცხობილო? შოკოლადი. აიღე შოკოლადი შენ? მათე, რა მაინტერესებს? ოთხი ფეხი მაქვს, მაგრამ ვერ გავდივარ სახლიდან, რა არის? რა არის? ხო. მაგიდა. მაგიდა, მართალი ხარ. სიფსიპი გაქვს გასინჯული. რომელი გირჩევნია, ვანილით თუ ორცხობილას გემოთ? ვანილი. აჰა, შენ. მადლობა. არაფრის. ცაში ვარ, ფაფუკი ვარ და დავფრინავ რა. ჩიტი. არა, ფაფუკი ვარ და ცაში ვარ. ღრუბელი. ყოჩაღ. და მე მინდა გაჩუქო ეს ორცხობილას სიფსიპი. მადლობა. გასინჯული გაქვს? კი. მართლა? კაი, გაგვიზიარე კიდევ კომენტარში. შენ რა.